სცენიდან სტუდიური კლიპების გავლით მთავარ კონკურსამდე ძალიან მალე ორი ზესტაფონელი, პატარა მომღერალი ნიტა ცხადაძე და ელენე შალამბერიძე თავიანთი კლიპებით საერთაშორისო მუსიკალური სატელევიზიო საბავშვო კონკურსის ფერადი ზამთრის მონაწილეთა შორის იქნებიან. 17 თებერვლის საღამო სტუდია ცისარტყელასთვის და არა მარტო მათთვის, სრულიად სხვა ემოციებით იქნება დატვირთული. მონაწილეობას ვღებულობთ საერთაშორისო სატელევიზიო კონკურსში. ფერადი ზამთარი, ესე ქვია ამ კონკურსს. Და ჩემი ორი მოსწავლე, ნიტა ცხადაძე და ელენე შალამბერიძე მონაწილეობენ ამ კონკურსში. ჩავწერეთ ძალიან ლამაზი კლიპები. 17 თებერვალს 8 საათზე იქნება ეს კონკურსი და ძალიან დიდი თანადგომა გჭირდება თქვენი. კომენტარები, ლაიქები და რა ვიცი, თქვენზეა დამოკიდებული მათი გამარჯვება. რა თქმა უნდა, ჟიურიც არის ამ კონკურსზე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ზესტაფონელებს ძალიან უბალეშიკებთ და აქედან გაამხნევებთ ჩემ პატარებს. კორონა პანდემიის პირობებში ეს მნიშვნელოვანი გამოწვევაა როგორც პატარა მომღერლებისთვის, ისე მათი მშობლებისთვის. ასეთ გამოწვევას ნამდვილად არ ველოდით, მიუხედავად აი ამ პანდემიისა მოგეხსენებათ მსოფლიოში ძვინარე კოვიდი, ძალიან რთული ვითარება და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო იზამასწავლებელს მიუხედავად ამ რთული ვითარებისა, მაინც მიეცათ ბავშვებს შესაძლებლობა აი საერთაშორისო მუსიკალურ კონკურსში მიიღოთ მონაწილეობა და თავიანთი თავი გამოეცადათ ცოტა სხვანაირად. წარმოიდგინეთ, თქვენ ონლაინ რეჟიმში იღებენ მონაწილეობას კონკურსში და ძალიან საინტერესო აღმოჩნდა მუშაობის პროცესიც კი. დიდ სცენაზე ბევრჯერ ვარ ნამყოფი და ბევრჯერ მიმღერია, მაგრამ ესე ონლაინ რეჟიმში არასდროს არ ყოფილვარ და ძალიან მოხარული ვარ, რომ ესეთ კონკურსში ვიღებ მონაწილეობას. დიდ სცენაზე ბევრჯერ ვარ ნამყოფი, სამი წლიდან მღერი ვარ და ძალიან მომწონს და ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები, თუ მხარს დამიჭერთ. თუ როგორ შეუძლია მაყურებელს ზესტაფონელი გოგონების მხარდაჭერა, დამატებით დეტალებს კონცერტის ორგანიზატორები და მომღერლები სოციალურ ქსელებში გაავრცელებენ.